ღერძი აი აქითან ეგრეთ თუ კაი მედექეში. ის დახურვა დაიწყეს შემოტანა, კიდე რაღაცით აი ეს არის საქანი, რაც არის უბრალოდ მანქანის გატანა მნიშვნელობა არ არის. ალდა. იყო, მაგრამ არ იყო ის, რომ მოსახლეობასთან ჩვენ ავტობუსს ჩვენ გაცვლის დღიდან ჩამოვალ. ზუგდიდში გავეცანით ნარჩენების განთავსების ობიექტის მშენებლობის პროცესს. ეს ობიექტი მოემსახურება 9 მუნიციპალიტეტს, სასწავლო ციკლი აქვს 20 წელი. რა თქმა უნდა, არის პროგრესი, მიუხედავად ამისა, არის გამოწვევებიც, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაინტერესებული მხარეების ჩართულობა მოხდეს, რათა ინტენსიურად მოკლე დროში გადაწყვეტს ამ ობიექტის მშენებლობის დამთავრება. ამას ერთად გავეცანით ფოთის გადამტვირთავ სადგურს, ეს არის თანამედროვე სტანდარტების განთავსების ობიექტი და ვფიქრობ, რომ ერთიან კომპლექსში მათი გადაწყვეტა უდავოდ მოიტანს პოზიტიურ შედეგს. ქალაქ ფოთში მოვინახულეთ ახალი გადამტვირთავი სადგურის მშენებლობა. სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს აქტიურ რეჟიმში. იგი მოემსახურება ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტს და შესაბამისად აღნიშნული ობიექტის დასრულებისთანავე დაიხურება არსებული ძველი ნაგავსაყრელი.